სელამნალეიქუმ. როგორ ხართ? რა იჭებით, კაი ხართ? დღეს ყურძნის ფურცელით, მენახის ფურცელით სარმას ვაკეთებთ. სარმა რა თქმა არ ვიცი. მგონია რომ ამ სარმას სახელი რაც არის, ზექი ხოჯა ინტერნეტიდან დაწერავს მეტყვის, მე ყველა ის დავწავლით. ყურძნის ფურცელით. ენწინ ბრინჯით, ხახვით, პიტნაით, პირპილაით, წარე პირპილაით, კიბილი პირპილაით, სალჩა რა არის ჯერ იცი? სალჩა, სალჩა. ესენი დიგვიწეროს ზექი ხოჯამ. ერთაი მოადღებთ, მოაშუშუებთ პაწას ბრინჯის ერთაი ის ბევრი აქვს. პიტნა ბევრი აქვს. მე მნენას რა არის ხმელი პიტნა და ისოთუ ერთის ისოთუ, ხო, ისინი ბევრი ვურთე, ქარაბიბერის ვურთე, შავი პირპილა, ისე ნავთქვათ. ასე ენძიმ დავაწყობთ, ფოთლებ დავაწყობთ, ზეითან დავაღრით, ლამაზად გავასწორებთ, მემრენ ყურებ მოუკეცავთ, იქეთ აქეთიდან ყურებ უკეცავს გოგო, მემრენას ლამუზად ასე ახვევს, სულ გემრიელი საჭმელი არის. ჩაისთან ისმება, ისე იჭმება, ჩაის მიხან იჭმება, ასე, ო, მაშალლა, ლამაზი გააკეთე გოგოლი. მაშალლა, სუბხანელა, შენ ხელებ გენაცვალე. ასე, ყურებინა მოუკეცო იქეთ-აქეთიდან, მემრენას დაახვიონ ასე, და გვალგვალაინა დაახვიო. მაშალლა, აფერომ ხელგენაცვალე, ასენა დააწყონა. ესენის ასე ლამაზად, ეს გოგოს ზოლია ლამაზად აფერებს, ეს ასწორებს. იქეთ-აქეთიდან ყურებ უკეცავს. მემრენას ატიალებს, დააგორგიალებს მემრენ ლამაზად დააწყობს, ჭახად აკეთებს. მემრენ ამ თენჯერეში ჩავდებ. ესენი არ გიგიკვირდნენ, ესენი ჩემი გაკეთებული. ზოგი გრძელი, ზოგი სუქანი, ზოგი დაბალი, ზოგი მაღალი. ესე ჩემი მარიფეთია. მეს იმდენი ვიცი, ბაღნობაში ჩემი დედა ბოინე აჯარასებნეოდა შენ ლამაზი ჯებიო, იმას აკნევიებ და მეს არ ვიციო გავაგდებდი. ახლა მატოე დავჩები, კიდე ვაკეთებ. ასე შააშან ზაფხულში გაკეთებული წათხში ჩადებული ფურცლები ამეუღე ერთ დღე და ღამე წყალში დავაყენე, მარილი გამოუდა წათხის წვენი გედეეცვალა წათხის გემო. ახლას იმათ ასე გადაარბენი აჯერ ერთი თავდაღმა გედეიბინა. თამამ ახლა ასე ლამაზად ვაწყობთ, ვაკეთებთ. ესენი ჩემია ბაცღანსუკანა მესნა გავახმო. გავახვიო. ბაირამის მემრე ხუთი ის მოუხარშეთ, ხო? ხო, ბაირამზე ბევრი მოუხარშეთ, ჰა? ხუთი კარდალა გახდა? ო, გახდა. სამოთხჯერ გავაკეთეთ, მოსულეთ ბაქლავასთან, ესეც მივაართვით ბაქლავასთან. კაი, თლათ კიბილი არ იქნა, ზოგი ჟავე და წარე კაი იქნა. ისე არა? აბა კარგად, დღევანდელი საჭმელი მენახის ფურცელში გახვევა სარმა, არ ვიცი სარმა რა თქმა არის, ვაკეთებთ, ახლოს თუ ხართ, თქვენ სულ თუ მუნდა, მოსლა თუ იმას იქს, რას იქს, მოსლა თუ გააფერებთ, გვესტუმრებით მოგართვანთ მეცემრით. აბა კარგად იყავით სულ ყველა. გოგოლავ, მაშალლა, დიდი მჯახდებია, აფერომ საღა. ჰაიდე, კარგად იყავით სულ ყველა. ჩემ ლაპარაკში გამოწევაში სარმას ძალიან. ჰაიდე, აბა კარგად იყავით.